მოკლედ იმაზე, თუ რა არის მერკაბა. ეს ინდივიდუალური მბრუნავი სინათლის ველია, რომელიც არის ის, რაც ატარებს სამკურნალო ენერგიას, სადაც იხსნება პირველადი სული, პირველადი უჯრედი სხეულის მეშვეობით, რაც ტრანსფორმაციას უკეთებს სივრცეს და მისი მტარებელი გადაჰყავს ყველაზე უხ და ნამდვილ რეალობის გზაზე. ეს სინათლის უხილავი ველი სრულად იგრძნობა გამოღვიძებისას და ასრულებს დაცვის ფუნქციას. მისი აქტივაციის დროს ადამიანი ხედავს, რომ სივრცე ილუზიაა და შეუძლია საკუთარი თავი გაწმიდოს სხვადასხვა კარმებისგან და სცენარებისგან. მერკაბას გადაჰყავს პარალელურ განზომილებებში, ცვლის ელექტრომაგნიტურ სივრცეს და შეუძლია მიიღოს ნებისმიერი ფორმა. აქტიურდება ფიქსაციით და ყურადღებით სამკუთხედების გადამკვეთ ველზე, მზის და დედამიწის და მათი შევსებით ოქროსფერი სინათლით, სიყვარულით, სიტკბოებით და ნდობით სამყაროსადმი. გამოჰყავს ადამიანი ასტრალიდან და ნეგატივიდან. აძლიერებს ველს 18 მეტრამდე.